მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მედია პორტალს გოგა ჯიჯიჯი. მე ვარ ნიცა გვერდწითელი. დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩვენს პარტნიორ კომპანიებს სპორტ კომპლექს არენას და სილამაზის სალონ ალექსანდრეს. ახლა კი გთავაზობთ ინტერვიუს ჟურნალისტ თორნიკე კვერენჩხელაძესთან და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი დღევანდელი ინტერვიუ იწერება კაფეში Newsroom, ასე რომ თუ გსურთ გაეტაროთ კარგი დრო, სწორედ ამ კაფეში უნდა მოგბრძანდეთ. თორნიკე, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი ბლიც ინტერვიუს სტუმარი, როგორი განწყობა გაქვს? შესანიშნავი, როგორც ყოველთვის, მშვენიერი ხასიათი ვარ. ძალიან კარგი, მაშინ დავიწყოთ ხო ბლიც ინტერვიუ? დავიწყოთ. რომ არ დავიბადებულიყავი საქართველოში, დავიბადებოდი საქართველოში. მაინც არც ბუნებული ვარ, იმიტომ რომ სხვაგან მართლა ვერ წარმომიდგენია ჩემი თავი. თავის პლუსები და მინუსებით ვიждები ამ ქვეყანას. ცხოვრებაში ყველაზე მეტად მინდა რომ ყველა ცხოვრობდეს ბედნიერად და არ იყოს გაჭირვება და უბედურება. ცხოვრება ვერ წარმომიდგენია ჩემი ოჯახის გარეშე, მეუღლის და პატარა ანასტასიას გარეშე. რაც ყველაზე მეტად მომწონს ჩემ თავში არის ის რომ ვარ მიზანმიმართული. ძალიან მიზანმიმართული და რაც არ მომწონს ყველაზე მეტად რა არ მომწონს. დროის ფაქტორი არ მომწონს, ყოველთვის სადღაც მაგვიანდება, იმიტომ რომ დრო არის ყველაზე დიდი ნაკლი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაკლი, ბევრი მაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში დრო მახსენდება ყველაზე მეტად. თორნიკე, მაინტერესებს რა შეცვლიდი ჩვენს ქვეყანაში პრეზიდენტი რომ იყო? პრეზიდენტი რომ ვიყო, რასაც შევცვლიდი, და ვისაც შევცვლიდი, იქნებოდა პრეზიდენტი. ჩემ თავს შევცვლიდი. ყველაზე მეტად მეშინია მარტოობის სიცარიელის, იმიტომ რომ მარტო ჩემ თავი ვერ ურთიერთობების გარეშე ჩემ თავი ვერ წარმომიდგენია. ყველაზე ხშირად მავიწყდება მშობლების მოკითხვა და დარეკვა და ჩემი დის და ძმის ასევე. მინდა დავიმახსოვრონ როგორც გაღიმებული თორნიკე კვერენჩხელაძე, იმიტომ რომ ჩემი ხასიათიდან გამომდინარე, ვინც მიცნობს ისეც როგორც ვარ, გაღიმებულს და ხიარულს. რომ ვარ ყოფილიყავი ჟურნალისტი, ვიქნებოდი არ მიფიქრია მაგაზე, მაგრამ რომ არა ჟურნალისტი, ისეთ პროფესიას ავირჩევდი, სადაც ადამიანებთან მექნებოდა ურთიერთობა და არ ვიქნებოდი ერთ ოთახში ჩაკეტილი. ჩემთვის კაბინეტური სამუშაო არის წარმოუდგენელი. რამდენად გიყვარს კითხვა და წიგნი, რომელიც ბოლოს წაიკითხე? რაც შეეხება კითხვას, ამ ბოლო დროს რო ვკითხულობ, მეძინება უკვე. დაღლილი მივდივარ ძალიან სახლში. და ბოლოს წავიკითხე, რაც წავიკითხე, იყო ბეგვედერის Windows on the World ფანჯრების ამყაროზე და ერთ-ერთი ჩემი ყველაზე ფავორიტი მწერალია ბეგვედერი. კიდე ბოლოს რაც იყო, ერთ პერიოდში ვკითხულობ მაგას, იყო პლატფორმა Wellbeck-ის. საინტერესო იყო ის ძალიან. უცნაური ჩვევა? თუ მაქვს რამე უცნაური ჩვევა? არ ვიცი, ალბათ მექნება. საყვარელი კერძი და სასმელი და კულინარი რამდენად კარგი ვარ. ესე იგი, ყველაზე მეტად მიყვარს სხვათა შორის თქვენი ის იყო წარმომადგენელი კოლეგა და იქ თქვი რომ მიყვარს ლობიო. ამას არ ვუარყოფ, ძალიან მიყვარს, ყველაზე მაგარი კერძია ლობიო. სასმელებიდან ძირითადად უფრო მაგარ ალკოჰოლს ეს კოქტეილები რაღაცები არ შემიძლია. არაყი, ცოტა ღვინო, მაგრამ ძალიან იშვიათად ვსვამ. კულინარიასაც შეეხება მშვენივრად ვაკეთებ საჭმელებს, იმიტომ რომ სტუდენტობის პერიოდს თუ გავიხსენებ ხანდახან და მომინდება გახსენება, ვაკეთებ ყოველ საჭმელს. ყველაზე უცნაური კერძი თურქეთში შევჭამე. ყველაზე უცნაური კერძი, ოღონდ სახელიც კი არ ვიცი, სადღაც ვიყავი სერიელი მზარეული იყო და რაღაც იმან მოვართ, ოღონდ სახელიც კი არ მახსოვს რა იყო. ძალიან უცნაური რაღაც იყო, ზღვის პროდუქტებით გაკეთებული, მაგრამ სახელი არ ვიცი. მაინტერესებს დღე რომელმაც შენი ცხოვრება რადიკალურად შეცვალა უკეთესობისკენ? დღე რომელმაც ჩემი ცხოვრება შეცვალა არის ის დღე, როცა დაიბადა ანასტასია. იმიტომ რომ მივხვდი რომ უფრო სხვანაირად შევხედე ცხოვრებას, გააჩნდა ადამიანი, რომელზეც მეტი ზრუნვა საჭირო, ვიდრე თქვა შეიძლება საკუთარ თავზე ვიზრუნო. და ის დღე იყო ალბათ გარდამტეხი ჩემს ცხოვრებაში. საყვარელი ბრენდი CK. ყველაზე დახვეწილი და ყველაზე კარგი. ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ბრენდია. საყვარელი ფერი მწვანე, მაგრამ არ ვიცი რატომ. ალბათ იმიტომ რომ მამშვიდებს. აი საყვარელი ფერი, მწვანე და მეგონი კიდე სხვა ფერი. წითელი, მწვანე იმიტომ რომ უფრო მამშვიდებს და წითელი უფრო აი აქტიურობასთან და რაღაც აგრესიასთან, ოღონდ კარგ აგრესიასთან ასოცირდება. ერთი შანსი რომ გქონდეს, რა შეცვლი ცხოვრებაში?
ჩემს ცხოვრებაში რას შევცვლიდი? არ შევცვლიდი არაფერს. თავის შეცდომებით, თავის წარმატებებით და წარუმატებლობებით, თავიდან რომ მქონდეს შანსი იგივე გზას გავივლიდი ზუსტად რაც გავიარე. ტრადიცია, რომელიც მოგწონს და ტრადიცია, რომელიც არ მოგწონს და თვლი რომ 21 საუკუნეში ამ ტრადიციის დრო აღარ არის. ტრადიციებს რაც შეეხება, იცი რა როცა კონკრეტულად ვაწყდები ამ ტრადიციას, მაშინ მახსენდება ხოლმე და ვფიქრობ რომ არ უნდა იყოს. თუმცა ხშირად მიფიქრე იმას ქელეხის ტრადიცია. იციან სამწუხაროდ უკვე ძალიან დამახინჯებულად მოვიდა ჩვენამდე ეს ტრადიცია. რატომღაც ნუ ეს ღრეობა, როდესაც უკვე ავიწყდებათ უკვე სად არიან და რა სუფრაზე არიან და ძალიან უცნაურად გრძელდება ხოლმე სუფრა. ზოგიერთ სიმღერასაც კი შემოსწრება ხოლმე, ასე უყვარდათ ხონებულს, ასე აგრძელებენ ხოლმე. ნუ არის ტრადიციები, რომლის შეცვლაც შეიძლება დავიწყება შეიძლება უბრალოდ, არის ტრადიციები, რომლებიც უნდა შევინარჩუნოთ. პატივისცემა უფროსის მაინც რაღაცნაირად უფრო ეს მომწონს და კარგი, ის არის მშობლების პატივისცემა, თუნდაც მშობლების კულტი მაინც საქართველოში ძლიერადაა და ჩემი აზრით ასე უნდა გაგრძელდეს. მშობლები არიან ადამიანები, რომელზეც მე მაგალითს ვიღებ ყოველ შემთხვევაში და თუ მეტყვიან ვინ გინდა ვის გავაბდეს ცხოვრებაში, ჩემს მშობლებს დავასახელებ და არა სხვა იდეალები არ მაქვს. მაინტერესებს Facebook-ის ან სხვა სოციალური ქსელის როლი შენს ცხოვრებაში, რამდენად ხარ დამოკიდებული სოციალურ ქსელზე? Facebook ძალიან დიდი დოზითაა ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ საინფორმაციო გამოშვების დროსაც კი სულ ჩართული მაქვს, იმიტომ რომ ეს არის კონტაქტის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი და ეფექტიანი საშუალება, როდესაც რაღაც ხდება ამბავი პირდაპირ ეთერში, ხა მაილის გახსნას და იმას შეგვიძლია უცებ Facebook-ზე რაღაც ჩაგიგდებენ ამბავს და პირდაპირ ეთერში ეს ყველაფერი წამებში ხდება და იქვე შეიძლება წაიკითხო ამბავი. ჭორების შესახებ მინდა გკითხო, თუ გსმენია საკუთარ თავზე რაიმე ჭორი და ბოლოს რომელი მოისმინე? ჭორები ჩემ თავზე სიმართლე გითხრათ არ გამიგია. იცი, როდესაც ჩანხარ ეკრანზე და გიხურებენ, ალბათ რაღაც არის მაინც და ვიღაცას უჩნდება რაღაც სურვილი რომ თქვა შენს, მაგრამ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ალბათ უფრო საბედნიეროდ, ხო არ გამიგია არაფერი ჩემზე და ნუ იმედი მაქვს რაღაცა ცუც არ მომიგონებენ. კეთილი ჭორი შეიძლება. ბოლოს ვის ვუთხარი რომ მიყვარს? რა თქმა უნდა, დაფიქრებაც კი ჭირდება. ჩემს სულს ათვალამდა და ჩემს შვილს ყოველ დღე თითქმის კი არა და ყოველ დღე თითქმის რამოსატანი ყოველ დღევანები რომ მიყვარს, იმიტომ რომ მართლა ის არის ყველაფერი ჩემთვის. თეო და დასო. ოცნებო? ერთად აი ბოლო პერიოდში რასაც ვუყურებ, ერთადერთი ოცნება მაქვს, მე მგონი რომ უკეთესად ვიცხოვროთ ქვეყანამ და არა კონკრეტულმა ინდივიდმა. უკეთესი ცხოვრება მინდა და დაიმსახურა ამ ხალხმა, მე მგონი ერთულ და სამუდამოდ რომ რაღაცას მივაღწევთ ერთობლივად. და წარმატებულ ქვეყანაში ვიცხოვრობთ, მაგალითად აი ძალიან საამაყო იყო ბოლოს აი რაგბისტების, ჩვენი რაგბის ძალიან მაგარი ბიჭების მთელი ქვეყანა რო ერთ მუშტად შეგროვებით გულშემატკივრობთ. და ესე პატარ-პატარა წარმატებებით საბოლოოდ მივალთ იქამდე რომ ერთ რაღაც გრანდიოზულ წარმატებამდე მივალთ მთლიანად საქართველოს დარწმუნებული ვარ ამაში. ვარ თუ არა ეჭვიანი? იმდენად დიდი დოზით ვართ ერთმანეთის ცხოვრებაში მე და ჩემი მეუღლე რომ ეჭვიანობა ნუ აი ვერ რაზე ვიზე არ ვიცი არ ვარ ეჭვიანი. ყველაზე მეტად მწყინს. ტყუილი ალბათ. პატარა ტყუილები შეიძლება რომელიც არ აზარალებს და არ აზიანებს ვიღაცებს, მაგრამ აი რაღაც მასშტაბური ტყუილი უკვე მიუღებელია. თუ მით უმეტეს ვიღაცის ცხოვრებას ან კონკრეტულად დღეს აფუჭებს, ეს ტყუილი არ ვარ. და ნუ მოიტყვა, არ გინდა ტყუილი. ჰობიები? რისი მეშინი? მე მგონი არ მეშინი არაფრის. არ ვიცი. ადრე მეშინოდა ქვეწარმავლების, მაგრამ პირველად მდინარეში რო წავაწყდი გურიაში იმის მერე აღარ მეშინია. ხო მივხვდი რომ საშიშები არ არიან, ჩვენ ვართ პირიქით საშიშები ქვეწარმავლებთან მიმართებაში და ყველა ცხოველთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვანადგურებთ და ჩვენ ვსწავლთ ყველაფერს. მე მგონი არაფერი არაა საშიში ამ ქვეყანაზე, მით უმეტეს ცხოველები. პირიქით უნდა გვიყვარდეს ცხოველები. თორნიკე, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა შენ რომ იყავი ჩვენი ბლიც ინტერვიუს სტუმარი, არაჩვეულებრივი რესპონდენტი ხარ და გისურვებ წარმატებას როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაში. დიდი მადლობა, მეც ასევე გისურვებ წარმატებებს, საინტერესო იყო შენთან საუბარი.